ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ შეაფასებთ ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგებლის ერთწლიან მუშაობას? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. ძალიან კარგი, დადებითად. დადებითად შევაფასებ, ყველაფერს კარგად უვლის. მხოლოდ ამინდები არ გვიწყობს ხელს. ამინდები რომ ეხლა ზაფხულია, ივნისი, მაისის თვე, წვიმები იყო და ვერ გააკეთეს ისეთ როგორც საჭიროა. ქვაფენილის დაგება, მტვერი რა. არა, ყველაფერი კარგად მოახერხა. კიდევ უფრო მეტიც შეიძლებოდა კი რომ გაკეთებულიყო. თუმცა ვფიქრობ რომ ალბათ გაკეთდება. იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში. დადებითად შევაფასებ დაპირებებით. ყველაფერს ვპირდებიო და იმედი მაქვს რომ გააკეთებ. 13 წელიწადი არ შესრულებული, არც მთავრობის ხელში და არც მთავრობის ხელში. შედივრად აკეთებს და კურორტი კურორტს ებგვანება და ეხლა რა ხნას მეტი და რა შეუძლია სხვა რა შეუძლია აკეთებს. მე არ ვიცი არაფერი სამეცნიერო არ ვიცი, მაგრამ ის რომ ძალიან კარგი გამგებელი ყავს ბორჯომს და რა შეუძლია ყველაფერს აკეთებენ. კი, ნაწილობრივ გაამართლა. ახლა ერთბაშა ტაში შემოკვეთ, ქვეყანა არაშენებულა და ვერც ესენი აშენებენ. ამართლებს ნელ-ნელა ყველაფერი მიდის თავის წყობში. ბორჯომში ახლა კეთება ყველაფერი კარგი გამგებელი ძალიან კარგი ყავს, მაგრამ გვიჭირს ჩვენ თვითონ. რა ვქნათ? გამგებელი რა გაგვიკეთოს? გამგებელი კარგი ადამიანია. ზედი გააკეთა, რა ვიცი, წყალმა დაგვაზარალა, გაგვიკეთა ყველაფერი და რა ვიცი. უარესობისკენ მივდივართ. მივდივართ ლორესებსკენ, ჩვენთვის არაფერი არ არის. თუ გამოსულა ბორჯომში, რაც დააყენეს. მის დღემში არ გამოსულა, კაცმა არ იცის, კითხეთ ბორჯომელს. ბორჯომლებს თუ იცით სანსახედან ვინ არის, გამოკითხეთ, აბა გამგებელი ვინ არის. იციან მარტო ყიფიანი ეგ არის. ახალი რო არის, ახალი სკვერები დაიწყო აგერა და დაახტაროს მალე. კეთდება აგერს ყველაფერი. ტექნიკა მუშაობს, ხალხი მუშაობს. იქით გაკეთებულია დაამთავრეს. პარკი მოწყობილია. პარსაკეთები დავლა და აგერ კიდე ყველაფერს აკეთე. მე თავიდანაც არ მჯეროდა მაგათი დაპირებების და ახლა კიდე რეალური ის არის, რომ უკან მიდის ყველაფერი, არაფერი არ შესრულდა და არც ამ ხსიმედი რომ გაკეთდეს.